თბილისის ბიუჯეტი წელს 2 მილიარდ ლარს მიაღწევს. მუნიციპალიტეტის დამტკიცებული ბიუჯეტი 1,763 მილიონი ლარია, თუმცა, როგორც კახაკალაძე განმარტავს, მერიას დამტკიცებულ ბიუჯეტში ცვლილებები შეაქვს და მასში გარდამავალი ნაშთების გათვალისწინებას ითხოვს, რაც გადაჭარბებული შემოსავლებისგან შედგება. Კერძოდ, გასულ წელს მერიამ დაგეგმილზე 100 მილიონით მეტი შემოსავალი მიიღო, ასევე დარჩა პროექტებიდან 100 მილიონის საბიუჯეტო ნაშთი. ანუკა ჯოხაძე აშუქებს თბილისის მერიის მთავრობის ხდომას და ის გვერდით ახლა პირდაპირ ეთერში. ანუკა, გამარჯობა. რაში გამოიყენებს დამატებით თანხებს მუნიციპალიტეტი და კიდევ რა კომენტარები გაკეთდა ხდომის დასრულების შემდეგ? ელენე, 2024 წლის თბილისის ბიუჯეტი 200 მილიონ ლარზე მეტით იზრდება, რაც როგორც მთავრობის ხდომაზე კახაკალაძე განაცხადა, მუნიციპალიტეტს დამატებითი პროექტების განხორციელების საშუალებას მისცემს. გაზრდილი საბიუჯეტო სახსრების ნაწილის მიმართვა მოხდება დამატებით 40 ერთეული 18-მეტრიანი ავტობუსის შესყიდვისკენ. როგორც ცნობილია, თბილისის მერიამ უკვე შეისყიდა 160 ერთეული 18-მეტრიანი ავტობუსი, თუმცა თავდაპირველი გეგმით ქალაქში 200 ერთეულ 18-მეტრიან ავტობუსს უნდა ემოძრავა. როგორც მერიაში აცხადებენ, უახლოეს პერიოდში საკითხზე ინტერეს და გამოხატვა გამოცხადდება და სავარაუდოდ მომავალ წელს მოხდება დამატებითი ავტობუსების შესყიდვა. თბილისის მერიაში ვარაუდობენ, რომ 40 ერთეული 18-მეტრიანი ავტობუსის შესყიდვა თბილისის ბიუჯეტს 65 მილიონი ლარი დაუჯდება. გარკვეული რესურსის მობილიზება მოახერხეთ და ორწლიანი შესყიდვის პირობებში ვიწყებთ პროცედურას და შევიძინოთ დამატებით 40 ერთეული ავტობუსი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია 18 მეტრიანები. სავარაუდოდ ამ ავტობუსების მოწოდება უკვე მომავალ წელს იქნება. ამ კონკრეტულ შემთხვევაში ტენდერი გამოავლენს მის ღირებულებას, მაგრამ თუ ვარაუდეთ იმ ფასებით, რა ფასებადაც ვიყიდეთ 160 ერთეული 18 მეტრიანი, ამით შესყიდვა, ამ 40 ერთეული შესყიდვა დაახლოებით 65 მილიონი ლარი დაუჯდება თბილისის მუნიციპალიტეტს. მუნიციპალიტეტის მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ ჟურნალისტების კითხვებს ირაკლი ხმალაძემ უპასუხა. BMG-ის კითხვის საპასუხოდ თბილისის ვიცე-მერი აცხადებს, რომ ავტოსაგზაო შემთხვევაში მონაწილე მხარეებს საშუალება ექნებათ შემთხვევის ამსახველი ფოტო-ვიდეო მასალის შეგროვების შემდეგ ავტომობილები გზის სავალი ნაწილიდან სადაზღვევო სარგებლის დაკარგვის გარეშე გადააყენენ. როგორც ის ამბობს, საპატრულო პოლიციასთან კომუნიკაციის შემდეგ გადაწყდა, რომ გზებზე შეფერხებების თავიდან ასაცილებლად შესაბამისი ცვლილებები უნდა ამოქმედებულიყო. მისი თქმით, ცვლილებები უკვე მოქმედებს და თუ საგზაო შემთხვევის მონაწილე მხარეები ორივე მხარე თანახმა შემთხვევის ამსახველი ფოტო-ვიდეო მასალის შეგროვების შემდეგ მათ შეუძლიათ ავტომობილები სავალი ნაწილიდან გადაიყვანონ, რომ მოძრაობას ხელი არ შეუშალონ. ეს გარკვეული ცვლილება არა საკანონმდებლო ხასიათის, არამედ შეთავაზების ფორმატში, მე რამდენადაც ვიცი, უკვე ამოქმედეს, იმიტომ რომ თუ საგზაო შემთხვევის მონაწილეები თანახმა არ არიან, რომ მოხდეს მათი სატრანსპორტო საშუალების გადაყვანა გზამოს ვერავინ დააძალებს და რა თქმა უნდა სავალდებულო უკვე უნდა მივიდეს შესაბამის სამართალდამცავი ორგანო და გაერკვეს თუ რაშია საქმე და რამ გამოიწვია კონკრეტული საგზაო შემთხვევა. ერთადერთი შემთხვევა, რა დროსაც შეიძლება მოხდეს სავალი ნაწილიდან გადაყვანა, თუ ორივე მხარე ამას დააფიქსირებენ ფოტო-ვიდეო მასალით და ამ შემთხვევაში თან არ გვაქვს ძიმე დაზიანება და სხეულის დაზიანება, ასე დროს მე რამდენადაც ვიცი, უკვე ხდება საგზაო შემთხვევის მონაწილეებისთვის შეთავაზება, რომ თუ აქვს მასწავლებელი შეიძლება გადაიყვანონ. მოვიკითხეთ ელიავას ბაზრობის თემად, საკითხი, რომელიც წლებია მუშავდება, განიხილება ბაზრობის განვითარების სხვადასხვა სცენარები, თუმცა ამ დრომდე არაფერი შეცვლა. როგორც დღეს BMG-ის კითხვის საპასუხო თბილისის ვიცე-მერი ამბობს, ელიავას ბაზრობასთან დაკავშირებით პროგრესია. მისი თქმით, ბაზრობის მესაკუთრეებთან ინტენსიურად იმართება შეხვედრები, მოხდა გენგეგმის ნაწილში ცვლილებების შეტანაც. ყველაზე დიდი ტერიტორიის მფლობელი კი სულ ცოტა ხანში ტერიტორიის განაშენიანების რეგულირების გეგმაზე მუშაობას დაასრულებს, რომლის შემდეგაც გახდება ცნობილი, თუ როგორ მოხდება არსებული ტერიტორიის განვითარება. ელიავას და ბაზრობასთან დაკავშირებით პროგრესი გვაქვს. მე ინტენსიურად მართავ უკვე შეხვედრებს მესაკუთრეებთან, ერთ-ერთ მსხვილ მესაკუთრესთან. ისინი უკვე გარკვეულ გეგმარებაზე მუშაობენ. ჩვენ აქამდე თუ ქონდა ცოტა გარკვეული შეუთანხმებლობის პრობლემები, დღეს შემიძლია ხმაურად ვთქვა, რომ აღარ გვაქვს ეს პრობლემა. გარკვეული ცვლილებები ჩვენ ელიავას ბაზრობის არეალთან დაკავშირებით ქალაქის გენერალურ გეგმაში უკვე შევიტანეთ. გზათაქსელი უკვე დატანილია და ახალი გზათაქსელის შესაბამისად უკვე ყველა საათ შესაძლებლობა თავიანთი არეალის გერგე დაამუშავონ და ერთ-ერთი კონკრეტული, ერთ-ერთი მსხვილი არეალის გეგმარებასთან დაკავშირებით უკვე მიმდინარეობს სამუშაოები.
როგორც ცნობილია 2019 წელს თბილისის გენგეგმის დამტკიცების შემდეგ დედაქალაქის ცენტრში ელიავას ბაზრობის ფუნქციონირების საკითხი კითხვის ნიშნის ქვეშ დადგა. დაახლოებით ერთი წლის განმავლობაში ბაზრობის ქალაქ გარეთ გადატანის სხვადასხვა ვერსიაც განიხილებოდა, თუმცა საბოლოოდ გადაწყდა, რომ ბაზრობა თავის ადგილზე უნდა დარჩენილიყო და იერსახე შეეცვალა. ჩვენ დღის განმავლობაში შევეცდებით მომისმინოთ ელიავას ბაზრობის მესაკუთრეების გეგმები უშუალოდ ტერიტორიის განვითარებასთან დაკავშირებით, რომელსაც ჩვენს მაყურებელს და მკითხველს გაუზიარებთ. მადლობა ანუკა, თბილისის მერიაში გაკეთებული განცხადებები ანუკა ჯოხაძემ გაგვაცნო.